Ქუთაისში 2020 წელს სპორტული სკოლების და სახელოვნებო დაწესებულებების რეაბილიტაციისათვის 2.170.000 ლარი დაიხარჯება. Რეაბილიტაცია კრივის ძიუდოს და ჭიდაობის დარბაზებს ჩაუტარდება. ასევე ნიჩბოსნობის კომპლექსურ სკოლას, რისთვისაც 1.300.000 ლარია გათვალისწინებული. ქუთაისის მერმა მედიის და მსჩელთა საბჭოს წარმომადგენლებთან შეხვედრის დროს ისაუბრა ამ დეტალებზე და ის აღნიშნავს, რომ დაგეგმილი არის სახელოვნებო დაწესებულებების რეაბილიტაცია, რისთვისაც გამოყოფილი არის 860.000 ლარი.